გეშინდებით მეგობრებო. მე ვარ დავითი და ვიღებ ვიდეოს. დღეს ვითამაშებთ ძველ თამაშებს. ანუ თუ გინდათ რომ ეს ვიდეოები გავაგრძელო, დალაიქეთ და დამიწერეთ. დღეს ვითამაშებთ სამ ძველ თამაშს და აგიხსნით წესებს. ზოგი არ იცით, ანუ ზოგმა არ იცით, ზოგმა იცით. ანუ წუთით ვიპოვო ეს თამაში გუშინ. ოდენავ წავითამაშე, აი. ეს თამაშია, სადაც გაქვთ ლაზერი, ხელში გაქვთ ლაზერი, შეგიძლიათ ადამიანები აიყვანოთ, შეგიძლიათ ის შეგიძლიათ ნივთები ასწიოთ და კიდევ მაგარ რაღაცას გასწავლით აქ. აქ არის ასევე საიდუმლო ადგილები, რაღაც ადგილები, რომელიც ბევრმა არ იცით და ეგეთები. უკვე დამიწყეთ ჩემ. აი ესეთ ლაზერი გვაქვს, ფერი შეცვლაც შეგვიძლია, რა თქმა უნდა. პირველი, რომელიც მე და თეოდორე ვიპყრობდით, არის ეს სახლი. მგონი ვიღაცებს აქვს დაპყრობილი კი არა, დაპყრობილი აქვთ. ნახეთ როგორ ვიპყრობდით. ნახეთ. შეიძლება ერთი გარდავარდნილიყო. აი მაგალითად მე დავჯდებოდი ხეზე, თეოდორე აქ იდგემეოდა. ვიღაცა მოვიდოდა და ანუ თეოდორეს ხელში რო იყვანდა, მერე მეორე საყვანა აღარ შეგიძლია. და ახლა მერე მე ავიყვანდი იმ ვიღაცას და ეგრევე კლუბ. ასევე აქ შეგიძლიათ მენიუს შესვლა, სკინი, ანუ შეგიძლიათ ნებისმიერი ფერი, მაგრამ მე თეთრი მომწონს რაღაცნაირი. ემოუთებიც გაქვთ აქ. მაგალითად ცეკვები, აი და სპაუნი ნებისმიერი ნივთებისთვის. ეს სპაუნი იმიტომ არის რომ ჯიგარი ხარ რომ მოვიყვანე. ეს სპაუნი იმისთვის რომ ზოგჯერ შეიძლება სადღაც გაიჭედო და უცებ ამოხვიდე. აქ არაფერი გეგონებათ, ანუ პროსტა სახლი. მაგრამ ამ სახლში ყველაზე დიდი უცნაური რაღაც იმალება. აბა ეს თუ იცით რა არის? მაგრამ ცოტა არ იცის. ეს არის ბექრომი. ეს არ მახსოვს ხო იყო რა. მაგრამ რა რატომღაც რაღაც კოუჩი თავს. ასე აქ არის ერთი სახლი კიდევ. ეს რაღა არის აღარ მახსოვს. აქ არის კიდევ ესეთი რაღაცაები, კიდევ არის და საღებავ და მაშინ ღირთ ყვითელი ვარ. და ეხლა წავედით, აი აქ, ეს აღარ მახსოვს რა დიდად. ეს არის ციხესიმაგრე. ეხლა გიხსნით, ანუ აქ არის ჭადრაკი. რომელთაც შეგიძლია მეგობრები გაერთოთ, პროსტა თუ ვიღაცა მოვიდა ეგრევე გადაგაგდეთ, ახლა გავიჭედე. აი ეხლა უნდა ვქნა სპაუნ დავაჭერთ რა ნივთს გინდა და მოკლედ. აქ ავალთ. ოპ. აქ რო შეხვალთ რაღაცნაირი მუსიკა ერთ. გესმით? მეც მესმის. და ეხლა ყურეთ. მე ვდივართ. სოსკო ჩავდივართ და ციხესიმაგრეში რა უნდა იყოს? ციხე. რომელთაც ზოგს გონია რომ ეს არის იმ პროსტა არის ლამაზისთვის და ეს არის წევა. თის დავაჭერთ. აი მაგალითად ჩემ თავს ჩავკეტავ. ჩემ თავს ეს ზენ ხო არა ჩაკეტე არა. მაგალითად ჩემ თავს ჩავკეტავ. აი რაღაცა ივითომ აქ ჩაკეტილი ვარ. რაღა ვქნა. რა ვფიქრობ? ეს თუ იცოდით? არ იცოდით. ეს კიდევ იცით. თავი გამოვიკიდე რა ძმა ვარ. თურმე ჩაკეტილი ყოფილა. რა ჭკვიანი ბოშია. ვამატებ ავალ და შეხტი. ასევე გაქვთ აქ დისკოტეკები. რა დისკოტეკები? დისკოტეკები არც რა არის. რა თქმა უნდა, ყველა მისით დისკოტეკა უბრალოდ სად არის ხე? აქ არის? არ არის? არ არის? What? ნახო. ყველას გონია ეს რაღაც არის. მაგრამ რა არის? ეს არ. არა, ეს არ გვინდა. ესეც არ გვინდა. მაგრამ მე ყველაზე მეტად ეს მიყვარს. ოპა. It's raining ისე tacos from out of The sky tacos. No need to ask why. Just open your mouth. წავიდ. ეხლა კიდევ რაღაცებს განახვით. ამ თამაშს ძალიან დიდი ხანია ვთამაშობ. დამატებაო ჩემი. და კი მატო არა ისა კიდე, წადი. ჩემი მომწევი ხო არა რამში. სულ რაღაც აი რატომ მას გონია ჩემი მომწევი, რადგან მიმატებს. მაგრამ არ არის ამავდროულად მომწევი. წავ. ჩემი რა ხდება, ბრატ? აუ, გამომაგდო აბა რა. ჩემი კაი, ბრო. შემოვედით. ვახ, მაგარი მიჭედავს ჩემ. ძმა, ჯერ ეხა გავჩი, კიდე მაგდებთ. კაი, წავედით. აი, აქ ვიყავით ხოლმე, მაგრამ მე და თეოდორე, აი ბოსელი თუ რაღაც. აი, იქ ავდიოდით ხოლმე. აი ამ ტრაქტორზე არ შეგიძლიათ დაჯდომა. ტყუილი არ გიგონოთ და რატო არ დაჯდაო და ეგ. ნახეთ, იქ ხო არის ადგილი. და შეგიძლიათ გადასვლა. ეს უნდა ეს მრავალფოთი დაიბადა და ნახეთ, უნდა ჩაგვეგდო. აქ არის კიდევ ბომბა. ბომბა. გავაჩენ და ნახეთ, აუ, სად არის? სად არის რა? აი აქ არის. ამოიწე. ბომბას ვეჩხუბები, წამოდი. კაი, ეხა ჩემთან ხო? ნახეთ, ანუ ბომბას რა უნდა შეეძლოს? მოკლა არა. აფეთქდება. ეხლა მე გამომაგდო. ჩაიწერა და ანუ გაგდებთ და ესე ვესროლეთ ერთმანეთს ბომბებს და ისე რა გვია, ვაგდებით ქვეშ და ანუ გამარჯვებული ის იქნება, ვინ პირველი ჩააგდებდა. აი კიდევ რა განახოთ? აზე არ ვარ, სხვა რა განახოთ? ისე პარკურია აქ. არის კიდევ ესეთი სახლი, რომელიც ჩინით არაფერი არ არის. თუ უნდა დაასპამდოთ. ეს რაღაც სახლი ტაქსი თუ რამე არის, არ ვიცი. რა ერთი ორი დღე დაიმატა. აზე არ ვარ, არ შეცვლი ვარ. ეხა შევაჩინე. ვი! ნახვამდის დედამიწაო. ვი! დავედი. რა დავიცი ძმა? უძევ. ვი და იქ ვი! დი ვი! და ხო არ გავერთი შემთხვევა. მოკლედ არაფერი. და აქ არის აქ ვაწყობდით მე ჩემი ისა ძმაკაცი, ყველა მიცით თეოდორი ვარ. ეგრე. ბომბა და ეგრე. ვაი, მის გადაისროლა. მოდი აბა გავტიეთ ცოტა მე თუ გადამისროლა. ტრაპად დავწვევი და. ოუჯე, ჰაიმე, ვაიმე. აქ შესვლა შეგვიძლია, ალბათ შემდეგ შეგვიძლია. არა, ხო. აბა მეცი თუ ზევით თუ ავალთ. სად აფეთქდა ძმა? ვერც დავინახე. სად არის? დედამიწა. აბა ჩემ თავს თუ ავაფეთქი. ოხ, ჩემი გულმა დაღწევა. სად დავხდი მე პარკურისტ? აქ კიდევ დახვდებათ. დახვდებათ რა კოტეჯია. აქ ეგრევე ყლიუპ უნდა ქნათ. ყლიუპ. ნავი არ არის და ვერ გაცურავ. მოკლედ. აქაც ყლიუპ უნდა ქნათ. მისაღებ იმ კიბებით ახლა. შუქურაზე ხო იცი ძალიან გიგანტი კიბებია. ესე. აქ აი მაგალითად მინდა წითელი. ჩამოვწევთ. შემეიწიე. და აიწიე. აიწიე. გან აიწევა ეხლა. უნდა მაჩხუბო. აიწიე. დაყურები. წითელია. მაგალითად შავი მინდა? შავი არც არის. აბა ეგრევე გამოთვარჩინდება. და იმენა ამ დროს ის არა გვია. ზმაკაცი გიცვს ფერები და ბარა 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 ბერე ბერე ბერე. ნუ კიდევ ნახოთ რებია. მეტი არაფერი არ არის. კიდევ რამეს მოვძებნი და შეგატყობინებთ. ვიპოვე თამაში. და არის ეს თამაში. აქ შეგიძლიათ ყოფილი და ყველაფერი იყიდოთ. და ეს არის რაცია. არ ვიცი რაცია რაში გვინდა. პროსტა რაღაც არის და რადიო. და ნახეთ ანუ აი მას თუ შეეხეთ აი ეს ფერ რაღაცებს. გადაგაქცევთ აი ესეთ მონსტრებად. შეგიძლიათ მონსტრმა ჩაგავლოთ ხელი და მოკლან. აი ახლა მაგალითად ბევრი სიცოცხლეს რო დაგაკლებენ მონსტრები მთლიან სიცოცხლეს. გავიჭედე. თეოდო. რესპაუნი აღარა მაქვს და უგაცობს მე რა ვქნა? ვიღაცა გამომაგდო უკვე ჯერ ხა შემოვა. მეც ჩამავლე ხელი. აქ რო უნდა ავიდე ვაფშე? ვერ ავდიო წყლის მონსტრი გაქვს მე მგონი. ვიღაცამ ჩამარტყი ღმერთო. აი ჩამარტყი ზია. მე ჩამატყი ანა. ანა მე განა ჩამატყი. ის მოკლედ წერან ჩაგვეშალა ყველაფერი. ამიტომაც კიდევ არის ეს ბიტა, რომელიც ძალიან ბევრჯერ დაწმანს გიქნებათ, გიტყდებათ და ეს ფრი არ ვაიღოთ. ჯერ გატყდომა რატო დაამატეს, ეგ მაინტერესებს. გალახი ტყილა ვაფშე. გალაყე დავიყვარ ტყილა. ვათ? რანაირად ხვედი ძმა? ბარია, როგორ ახვედით? აუ, ის არ ვიტყვი. მე წამოვედი. რა ისე მოგიწევ? ბარა. ო, რა არის ვიცი თუ გაამართვა. აქ შევდივართ. აქ და დახრილი ხაზი. და აუ, ატაი. ეს იყო აღარ მოხდა. რადიო, please help. ვაფშე. ამ დროს მე ის უნდა გავხდე ხა სტაილსი. მოდი სტაილსი. ოდა ეგრე. დებილია. ჩარტყმა უნდა და აი ეგრე. არა. დებილები ხართ რა ძმა. იმენა სტაცია. ჩავალობ ხელი. იოში უნდა სტაილსი ვარ დღეიდან. სტაილსი დამიძახეთ. აჰა. ოპა. ყველა გავლახავთ ყველას. ნერვიულობთ, არავინ არ დაგრჩებათ. ყველა ყველას გალახავთ. ნუ ნერვიულობთ, არავინ ვერ დაგრჩებათ მეთქი. აი, მაგალითად შემიძლია ეს გავლახოთ. აუ, სამმა კაცმა ჩავატყი. არა მიშელი! აი, შეპაზო, აი შენ! გავლახეთ. კიდევ ეგრე, ხო, ეგრე. დავატყი. აი, მე რა კარგად ჩავარტყი. ერთის უნდა დამერტა, შემდგომ მეორეს დავარტყე. ნარუტო უნდა მოკლოთ. აი ხა, ეხლა დებილი, აი ემეს გადაივლის. ანა ქართველია. ქართველი ვინ არის? აბა დავწერე. ქართველი ვინ არის? ქართველი ხარ. ქართველი ხარ, ქართველი ხარ, ქართველი ხარ, ქართველი ხარ, ანა. არა ხარ მგონი ქართველი შენ. ქართველი არ არის ანა. დებილია ძმა. და მიშველი დორტყი. კი რო დავწერო. ქართველი ხარ. არა. განძმა თამაშია ესე, მაგრამ მანე ძველი კი არა. თუმცა არა, მაინც ბევრი თამაშობს. აი მაშინ ხვდები. ძმა, კაი, წავედი მე. და რამის სხვას ვთამაშობ. ვიპოვე ძალიან ძველი თამაში. 1-2 საათი დამჭირდა მეტი კი არა. აქ ჩვენი მიზანია, რომ ამ თავებს გავექცეთ და ლეველები გავიერთოთ. ხოპ და ეგრევე მოხიე. უამის მახსოვს ხოთე. უკანაც გამოდენ თავები. გაიტყუე ძმაო, მე გამეკიდო. აუ, ტყულა. ჰელო. ჰაჰა. ჰაჰა. ვეცდები რომ გავიარო ძალიან მარტივად. აბა იმა კიბეს დავხტები მეთქი და კი დავხტი ეს. გამარჯობა, მე სიცილი მინდა. ვა, ჩემი კაი, შემომახტა რამის თავი. გამიბაგანა. რა მაგარი შესასვლელია. ამაზე მაგარი შესასვლელი იმის გინახავთ ან. ერთ თამაში არ იყო ესეთი მაგარი შესასვლელი. ვა! ჩემ, აუ, ახ მესამე მელოდებოდა. რა იყო შეკრება გაქვთ? მე სიცილი მინდა. გამარჯობა. გარდმიხელს. წავედი თავზე გადაგახტე. ეხლა მეორე უნდა გადავახტე, მერე მესამეს. ძმა პარკურისტი ნუ გამხადე და მერე მეოთხე მომდე. მე გვერდზე შედი ეს ვიცით. და გახტი დროზე. დებილი ვერ დამინახა. ვაუ! ჩემი აი, ახლა მივედა. ჰე? Not good ვა. თავზე იხტუმა. როგორ მიყვარს. აქ გიგანტი დევს, რომელსაც თავზე ვერ დახტები. ჰა ჰა ჰა. კიბე ერთი გადახტი, მეორე და აი მესამეზე და კიდე რაღაც მეკონა. კაი, ერთი მესამეზე დავუდი მაინტერესებდა. ემოუთებიც არის? აუ, შემდეგზე გადავედით. აბა, პამპერსები მოიმარჯვეთ. უზებ. ჩართება. დინგ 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 დინგ. აი მე მოუთით მოვიარ ვაფშე. ვაფშე კიდე მაგარი არის. დინგი ტიკი ტიკი. ტასები, ტასი. აბა მე ჩემი ვა რა მაგარი გამაღიზიანებელი ვარ. ვაუ, ჩემი ქალო სადა ხარ? ქალო მიშელე. კომიშელი სანამ შემოვიდა მეთქი შემოვა. ტინ და შეაღე. ვა, გული გამისკნა. ეს ერთი და იგივე იყო. გო. ვა! ვა! ჩეკპოინტი არ მქონდა აღებული. მერე მესამეზე გავდივართ. ხო? რა? აქ მეორე რო ვიჰარე? კიდე მეორე. Stage 2. Stage 2 ხარ მოვჩი? Stage 3-ზე. ფრთები დავიყენოთ, მოდი. აი, თავი მაგარია იმენა. გეფცევთ. რა მახინჯი მაშინ. Stage 2 ხარ მოვიარე? მიხათავები. Stage მესამე არ გასნილა. მოკლედ თამაში გაგვიბაგა, ამიტომაც კიდევ ერთ თამაშს მოვძებნი. და შემდეგზე სამს მოვძებნი. მოგესალმებით, რა მოგესალმებით. ვიპოვე თამაში, რომელიც ძალიან ძველია და ანუ შეგიძლიათ სახლები არ შემდა ეგეთები. რა ამაზე კიდევ არის აი ხა ჩავხვდები ვახ დროზე. ბოლოსავე. შემიძლია სპაუნო, ანუ ეს ვახ აი ეს სნაიპერი ყავს ყოველს ერთ დარტყმაში. და ეს ამიტომაც ამ ორი მაგ მხოლოდ სამის როლა, რადგან ანუ სამის როლა რა აცილებაზეც რა. ეხლა პროსტო გავიძირო. ვინმე მის გიჟივით. რა ხდება ჩემ? ვინმე მის გიჟივით? რომელიც მაცებს. არავინ არ არის. შემოსული არავინ არ. როგორ არა? მოდი გრივი დავუშვით. 5 კილი უნდა გავაკეთო ეგ მაგის თქმა და მაგ. კაი ხო 10 იყოს. 10 კილი. ამავე სამის როლა. აუ, მაგრამ მაინც დაეხთ ამას აწყლებს. ამას ქვია თუ არ ვცდები. მე განახებთ რა ქვია ამ თამაშს. რა ქვია ამ თამაშს? ვიდეოს გადაახე. სად არის ვაფშე? ადამიანი წეხარ არ შემოვიდა აქ, როგორ გაქრა? ფოკუს მოკუსე. მეთქი აქა გამიხარდა. შო რო ხდება? ვინმე სulis გიჟივის ადამიანი? ზევითა? აკა. ისე ის მის ხმა გეფიცებით რომ გეგონება მე მესვიან. სადოლი ადამიანი ვერ ვიპოვე გეფიცებით. ესეც რო. უი მე ჩავარდი რა დებილი ვარ. ეს ერთი სროლა რა ითვლება. მოდი ამას ვიხა მალ, უცებ გასარკმელია. და ორ ადამიანს გავაძროხ სახეს. რა დებილი ვარ, როგორ ჩავარდი. ხო, ორი. ამაზე ერთ სროლა გადავა. ეს არ ითვლება შემთხვევით დამეჭირე. შემთხვევით დამეჭირე გეფცებით. ეს ხო ამოცვალე და გამარჯობა. ნახ. და თავს გავატ ორი. არც ერთი სროლა არ მაქვს. მაგრამ თქვენ გეგონათ რომ ეგრე მაგ დაუნერვდებოდი. როგორი სამწუხაროა. როგორი სამწუხაროა. ესენი ერთ დარტყმა შევეწავო და არ გიგონოთ რომ რატო ავიღეო. ეს ორი კილი მაქვს. ორი კილი მაქვს. მიდი ვაფშე მივცე. ხო, იქნება ჩავარდეს ეგ ქალი. ვამოვა. ყველაფერი გადავანგრე მგონი. სნაიპერი ხარ მქონოდა, კაი იქნებოდა წესით. ძალიან ყველა სახის გავაძებე. სულ სამი სიკვდილი მაქვს. მაგის თუმას დამავიწყდა და უკვე სამი კილი მგონი ერთხელაც არ მოკვდები. ჩემით მოვიგალე თავი. კაი, ამერიკაში მაინც არ მაქვს სასროლი. და ყველა დღეს სამი თამაში დავტესტე, მეტი რა გინდათ. ორი წამი. რა მისო გავარტყე. უკაცრავ თქვენ ვინ ხართ? ეს გეკეთოთ მაშინ. ჰე ეს მთლიანად გულს აგრე? დებილი ვარ ჩემი რა. უკან შემოვედი კარგით. ის მეორე არ აკლებს 100 გულს, ამიტომაც მაქვს მეორე სროლის აი. ანუ არ შემიძლია ვთქვა რომ არ. აი ჩემ თავზე არ დავტესტავ. სად არის ხა გაიგე. მაგრამ ამას ერთი კარგი ის აქვს რომ იმენაწერი ის ახლა უყურეთ ეს ხო ქვევით ეს იმენაწერტილში მიდის. ვიტყვი რომ ესენი შემიძლია. არ მithქვია. ჩემი ვიდეო, ჩემი წესები. კაი ხო ხუმრობ. გეგონება ისე ჩუმად მოქმედებ. მაგრამ ჩუმად მოქმედებ. ვოხ. დონ სნაიპერით მომკლეს. ორი სიკვდილი. სულ მაქვს სამი ადამიანი მოკლული თუ რამდენი? თუ ოთხი. კაი, ოთხი იყოს და სამი სიკვდილი არა. კაი. სამი იყოს და ყველაზე თავიდან ვიწყებ. თუმცა ამას და ამას აღარ გამოვიყენებ. ტყუილავი სულ ეხლა სიმაღლე ვიკითხავთ. ოპ, აქ ჩავხდით. ოპ. რა ხდება? ცოტა ხანი ჩუმად ვარ. აქ ხალხი დავიდა. მოდით ყველაზე მაღლა ავალ და ვიღაც დავაფრინები და მოკლავ. აჰა, აჰა. აჰა, აჰა. აჰა, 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 აჰა. აჰა, აჰა, აჰა. შენი! დროს გადაცვალე. ვახ, ვერ გადავცვალე. 40. ნახე ჩემ. რა იყო დამომბედ მაგ. სნაიპერი ერთხელ გამოვყენე მაგ. ეს უნდა მოკლა. სნაიპერ სამჯერ. კაი, ხო აღარ მაქვს გამოყენების შანსი. ვახჩენ. სამი მაქვს მოკლული, ხო თუ ოთხი? აღარ მაქვს მგონი. მე ორი სიკვდილი რომ მაქვს, ვიცი. ერთი ჩემი მოვიგალე თავი, მეორე მომკლეს. ლა უნდა მოკლა. მეოთხე არის მგონი. უაფშებით 9 გული. ვახ, კიდევ ვერ ჩამოვაგდეს უკვე. ვახ. აუ, თავიდან ვიწყებ. კაი, ყველაფერს თავიდან ვიწყებ. ერთიანად რაც ყავს, მხოლოდ სამი ცდა მაქვს როდის. და ეხლა ვახ, ჩემ ეს აკლა უნდა მოკლა. ვახ, ჩემ აუ, ერთი სიკვდილი და ვენ მკლავ და ამდენი ვარ მკლა. იკლა იქ. ვახ, ეს ჩემი კილი, ოი, მე რა ვიცი. ოღონდ ზედაწერა ვერ დავინახე დავით. გონი. კი დავით დაწერა ვერ დავით დაწერა. მაგრამ ჩემი სიკვდილად იქნება. ერთი სიკვდილი მაქვს, ერთი ხალხი მოკლა. ეს გამომელია? კი, ვახ, ორი სიკვდილი. რანაირად? კაი, აი ჯერდა. ვახ, ვახ. ოცებ. ის არის რომ ეკრანზე გამოჭირეთ თითი. ვახ, რატო არ ახდა? ვახ. ვახ, ერთი სროლა ვახ. ეგეც წავაცილე რა დებილი ვარ. აუ, ეს აკაუნტს მივილაკებდი გართულება. კარგით. ეს მაპატიე თორე მე ვეღარ გავუძლებ. მართლა მოვკვდები. ვახ, ჩემი ეს გაქრეს ეს. ორი რაღაცა გავაჩინე, მე საერთოდ. როგორ უნდა გავაკრო? აუ. ეს როგორ უნდა გავაკრო? აუ, გაჭედა რა. მოკლედ, ეს მისია ვერ შევასრულე. ამიტომაც ისე თამაშმა გაბაგა. მეტი მას ვეღარ შევასრულებ. ამიტომაც ნახვამ ორ წუთით ნახვამდი. ავი პეტკოტა. ნახვამდის.